რგოლები და ველები. ჯგუფებისაგან განსხვავებით, რგოლები და ველები ესაა ალგებრული სტრუქტურები ორი ოპერაციით, რომლებსაც ჩვეულებრივად შეკრებასა და გამრავლებას ეძახიან. ესე იგი, აბელურ ჯგუფში ერთი ოპერაცია ჰქონდა, ახლა რგოლებში და ველებში უკვე მეორე ოპერაციაც ემატება, როგორც თქვით, ერთს ეძახიან შეკრებას, მეორეს გამრავლებას. მათი აქსიომები, ისევე როგორც აბელური ჯგუფის აქსიომები, ნაკარნახევია ნამდვილი რიცხვების ოპერაციების თვისებებით. ამავე დროს, რგოლების აქსიომები ეს არის ოპერაციის თვისებების მიმართ წაყენებული მოთხოვნების გონივრული მინიმუმი, რომელიც საშუალებას გვაძლევს მოვიცვათ ალგებრული სტრუქტურების სხვა მნიშვნელოვანი მაგალითებიც, რომელთაგან ჩვენ ჯერ მხოლოდ შეგვიძლია დავასახელოთ ზემოთ უკვე მოხსენიებული სივრცის ვექტორთა სიმრავლე შეკრებისა და ვექტორული გამრავლების ოპერაციებით. ესე იგი, აქ რა წერია, იცით? ჩვენ ძალიან ბევრი აქსიომა რომ დაგვეწერა, ჩამოგვეწერა ისეთი, რომელსაც აკმაყოფილებენ ნამდვილი რიცხვები, ბოლოს შეიძლება ისე გამოსულიყო, რომ ამ აქსიომათა სისტემას ნამდვილი რიცხვების გარდა სხვა არავითარი სტრუქტურა არ დააკმაყოფილებდა. ესე იგი, ამ თვისებებიდან, რომლებიც აქვთ ნამდვილ რიცხვებს, აქსიომებში შეტანილი არის მხოლოდ გარკვეული ნაწილი, ანუ გონივრული მინიმუმი, როგორც ავტორი ამბობს, და ეს საშუალებას გვაძლევს, რომ მოვიცვათ ალგებრული სტრუქტურების სხვა მნიშვნელოვანი მაგალითებიც. აი, კერძოდ აქ არის ესეთი მაგალითი ერთ-ერთი სივრცის ვექტორთა სიმრავლე შეკრებისა და ვექტორული გამრავლების ოპერაციებით. განმარტება. პირველი. რგოლი ჰქვია კ-სიმრავლეს შეკრებისა და გამრავლების ოპერაციებით. თუ კი ეს ოპერაციები აკმაყოფილებენ შემდეგ პირობებს. პირველი. შეკრების მიმართ კ არის აბელური ჯგუფი, მას ეძახიან კ-რგოლის ადიციურ ჯგუფს. აი, მეორე თვისება, a გამრავლებული b + c უდრის ab + ac-ს და a + b გამრავლებული c-ზე უდრის ac + bc-ს, ყველა a, b, c-სთვის k-დან. ესე იგი, დაუკვირდეთ ახლა რა ყოფილა რგოლი. ის არის შეკრების მიმართ აბელური ჯგუფი, რომელშიც გარდამის არის გამრავლება და გამრავლება აკმაყოფილებს დისტრიბუციულობის კანონს. აი, დისტრიბუციულობის კანონს აკმაყოფილებს გამრავლება. მეც არაფერს. ახლა გამოვიყვანოთ რგოლის აქსიომებიდან ზოგიერთი ისეთი შედეგი, რომლებიც არ შედიან პარაგრაფ 2-ში ჩამოთვლილ ადიციური აბელური ჯგუფის აქსიომებიდან გამომდინარე შედეგებში. აი, პირველი. a გამრავლებული 0-ზე უდრის 0 გამრავლებული a-ზე უდრის 0-ს. ცხადია, ეს ადიციური ჯგუფის თვისებებში ვერ შევიდოდა, იმიტომ რომ აქ 0 არის ობიექტი, რომელიც განმარტებულია შეკრების მიმართ აქსიომებში და აქ კიდე ლაპარაკია შემდეგ გამრავლებას. ამიტომ ესეთ ამ შედეგს ჩვენ ადიციური აბელური ჯგუფის აქსიომებიდან ვერ გამოვიყვანთ. აი, ახლა დავამტკიცოთ ეს. მართლაც თქვათ, რომ a გამრავლებული 0-ზე უდრის b-ს. მაშინ რა იქნებოდა b-ს მიმატებული b? b-ს მიმატებული b იქნებოდა a გამრავლებული 0-ზე პლუს a გამრავლებული 0-ზე. აქედან აი ამ დისტრიბუციულობის კანონის ძალით გავიტანოთ a ფჩხილებს გარეთ, გვექნება ეს არის a გამრავლებული 0 პლუს 0-ზე. 0 პლუს 0 არის 0, ამიტომ ეს არის a გამრავლებული 0-ზე, ხოლო პირობის თანახმად a გამრავლებული 0-ზე უდრის b-ს.
ანუ b-ს მიმატებული b უდრის b-ს. საიდანაც b უდრის აი ეს b-ს გამოკლებული b-ა, b, ესე იგი ეს იქნება ორივე მხარეს რომ b გამოვაკლოთ, გამოვა რომ b უდრის b-ს გამოკლებული b, მაგრამ b-ს გამოკლებული b არის 0, ესე იგი გამოვიდა რომ b არის 0. ახლა მეორე მაგალითი ისეთი თვისებისა, რომელიც ადიციური ჯგუფის აქსიომებიდან არ გამოდის. ეს არის ისევ რას უდის a გამრავლებული minus b-ზე. იმავე მიზეზით, როგორც პირველ შემთხვევაში იყო, ესეც არ გამოვიდოდა ადიციური ჯგუფის აქსიომებიდან. ეხლა რა გვექნება უკვე? აი დავამტკიცოთ, ესე იგი რომ a გამრავლებული minus b-ზე უდრის minus a გამრავლებული b-ზე უდრის minus ab-ს. მართლაც. ab-ს მიუმატოთ a გამრავლებული minus b-ზე. დისტრიბუციულობის გამო a გავიტანეთ ფრჩხილებს გარეთ. იქნება a გამრავლებული b plus minus b. ეს არის 0. ესე იგი გვაქვს a გამრავლებული 0-ზე. მაგრამ წინა მაგალითში დავამტკიცეთ, რომ a გამრავლებული 0-ზე არის 0. ამიტომ აქ გვექნება, რომ a გამრავლებული 0-ზე უდრის 0-ს. a გამრავლებული 0-ზე უდრის 0-ს. ესე იგი ab-ს პლუს a გამრავლებული minus b-ზე უდრის 0-ს, აქედან გამოვიდა რა, რომ ab უდრის გამოვიდა რომ a გამრავლებული minus b-ზე უდრის minus ab-ს. აი ეს ტოლობა დავამტკიცეთ. ეს ტოლობა თვისდება ანალოგიურად. გავაკეთოთ როგორც სავარჯიშო. მესამე თვისება a გამრავლებული b minus c-ზე უდრის ab-ს minus ac-ს. და a minus b გამრავლებული c-ზე უდრის ac minus bc. ამას შეიძლება დაუძახოთ დისტრიბუციულობა გამოკლების მიმართ. მართლაც გვაქვს ab minus a-ს გამრავლებული b minus c-ზე პლუს ac რა იქნება? ისევ დისტრიბუციულობის გამო ეს არის a გამრავლებული b minus c plus c, აი აქ ასოციაციურობა გამოყენებული. minus c plus c არის 0, მაშინ იქნება b plus 0, b plus 0 უდრის b-ს და გამოვაქვს ab. ესე იგი a გამრავლებული b minus c-ზე plus c უდრის ab-ს. აქედან a გამრავლებული b minus c-ზე უდრის ab-ს გამოკლებული ac. ვიცით, ამტკიცებაც გვინდოდა. ანალოგიურად მტკიცდება ის, რომ a minus b გამრავლებული c-ზე plus bc უდრის ac-ს. კარგოლს ჰქვია კომუტაციური, თუ გამრავლება მასში კომუტაციურია. ესე იგი, შეკრება რგოლში ყოველთვის კომუტაციურია. მოვიგონოთ განმარტების მიხედვით. აი თუ გამრავლებას კომუტაციურია, მაშინ კარგოლს ჰქვია კომუტაციური. და კარგოლს ჰქვია ასოციაციური, თუ გამრავლება მასში ასოციაციურია. ისე მოვიგონოთ, რომ კარგოლში, რადგან ის არის აბელური ჯგუფი, შეკრება ყოველთვის ასოციაციურია. ესე იგი, თუ გამრავლებას ასოციაციურია, მაშინ რგოლს ჰქვია ასოციაციური. რგოლის ელემენტს ერთს ჰქვია ერთეული, თუ a გამრავლებული ერთზე უდრის ერთი გამრავლებული a-ზე უდრის a-ს, ყველა a-სთვის. მულტიპლიკაციური აბელური ჯგუფის შემთხვევის მსგავსად მტკიცდება, რომ რგოლში არ შეიძლება იყოს ორი განსხვავებული ერთეული. თუმცა შეიძლება არც ერთი არ იყოს. ესე იგი, შეიძლება რგოლში არც ერთი ერთეული არ იყოს. ჩვენ ასეთ მაგალითებს შემდეგში ვნახავთ. ესე იგი, ისეთ რგოლს, რომელსაც აქვს ერთეული, ნუ ვიტყვით, რომ ქვია რგოლი ერთეულით. აი ახლა შენიშვნა გავაკეთოთ. თუ ერთიანი უდრის 0-ს, მაშინ ნებისმიერი a-სთვის რა იქნება? a უდრის a გამრავლებული 1-ზე, ეს იმის გამო რომ ერთიანს ასეთი თვისება აქვს. ახლა ერთიანი შევცვალოთ 0-ით, მაშინ a გამრავლებული 1 იქნება a გამრავლებული 0-ის ტოლი. წინა გვერდზე განხილული ამ თვისების ძალით a გამრავლებული 0-ზე უდრის 0-ს. ამიტომ აქ ექნება 0, გამოვიდა a უდრის 0-ს.
ესე იგი თუ ერთიანი უდრის ნულს, მაშინ რგოლის ყველა ელემენტი, ნებისმიერი ელემენტი არის ნულის ტოლი, ანუ რგოლი შედგება მხოლოდ ნულისაგან. ამრიგად, თუ რგოლი შედგება ერთზე მეტი ელემენტისაგან, მაშინ ერთი არასოდეს არ უდრის ნულს. ახლა მეორე შენიშვნა. კომუტაციურობის შემთხვევაში, ანუ როცა რგოლი არის კომუტაციური, ანუ როდესაც გამრავლება არის კომუტაციური, რგოლის ესე იგი კომუტაციურობის შემთხვევაში რგოლის განმარტებაში შემავალი დისტრიბუციულობის ორივე იგივეობიდან შეიძლება დავტოვოთ მარტო ერთი. იგივე ეხება ერთეულის განმარტებას. ესე იგი, სად არის ჩვენი დისტრიბუციულობა? აი თუ რგოლი კომუტაციურია, კომუტაციურობის გამო ჩვენ შეგვიძლია ერთ-ერთი გადავაგდოთ. ესე იგი, თუ ეს სრულდება, მაშინ კომუტაციურობის გამო პირიქითად შესრულდება. ასევე ერთიანზეც აი ერთიანის აქსიომა. აქ დავწერთ მარტო რომ a გამრავლებული 1-ზე უდრის a-ს. ერთი გამრავლებული a-ზე უდრის a-ს, ეს აღარ დაგვრჩება, ეს გამოვა ავტომატურად კომუტაციურობისგან. პირველი მაგალითი, მთელი რიცხვები, რაციონალური რიცხვები და ნამდვილი რიცხვები შეკრებისა და გამრავლების ჩვეულებრივი ოპერაციების მიმართ წარმოადგენენ კომუტაციურ ასოციაციურ რგოლს ერთეულით. ესე იგი, ყველა ის თვისება აქვს, რომელიც ჩვენ ჩამოვყალიბეთ. ესენი არიან კომუტაციურები, არიან ასოციაციურები და აქვთ ერთეულიც. ამას დამტკიცება არ უნდა. ლუც რიცხვთა სიმრავლე 2z არის კომუტაციური ასოციაციური რგოლი ერთეულის გარეშე. აქ ერთიანი არ შედის, იმიტომ რომ ერთიანი არ არის ლუწი რიცხვი. ცხადია რომ ლუწი რიცხვები შეკრებისა და გამრავლების დროს გადადიან ისევ ლუწ რიცხვებში. აქ კომუტაციურობა და ასოციაციურობა დაცული იქნება და ეს არის ესე იგი ჩვენი მაგალითი, ახალი მაგალითი საინტერესო ისეთი რგოლისა, რომელიც არის კომუტაციური, ასოციაციური, მაგრამ ერთეული არ აქვს. ხა სხვა მაგალითი. რიცხვითი წრფის მოცემულ ქვესიმრავლეზე განსაზღვრული ყველა ფუნქციის სიმრავლე არის კომუტაციური, ასოციაციური რგოლი ერთეულით ფუნქციების შეკრებისა და გამრავლების ჩვეულებრივი ოპერაციების მიმართ. აქ ჩვენ მხოლოდ უნდა მოვიფიქროთ, რა იქნება ერთეული. ასეთ ფუნქციებში ერთეული იქნება ისეთი ფუნქცია, რომელიც ცვლადის ყველა მნიშვნელობისთვის მიიღებს მნიშვნელობა 1-ს. ანუ მუდმივი ფუნქცია f(x) უდრის 1-ს იქნება აი ამ რგოლში ერთეულის მაგალითი, ერთეული იქნება ეს. მეოთხე მაგალითი. სივრცის ვექტორების სიმრავლე შეკრებისა და გამრავლების ოპერაციების მიმართ არაკომუტაციურ და არაასოციაციურ რგოლს შეადგენენ, მაგრამ მასში სრულდებიან სხვა იგივეობები, რომლების გარკვეული აზრით კომუტაციურობისა და ასოციაციურობის მაგივრობას წევენ. ესე იგი, სივრცის შემთხვევაში ვექტორების შეკრება და ვექტორების ვექტორული გამრავლება არც კომუტაციურია და არც ასოციაციური. ცხადია, ერთეულზე ლაპარაკი არც კი არის. მაგრამ მათ აი ამ ორ ოპერაციას აქვს თვისებები, რომლებიც კომუტაციურობისა და ასოციაციურობის მაგივრად გამოიყენებიან. პირველი არის ესეთი a გამრავლებული b-ზე პლუს b გამრავლებული a-ზე უდრის 0-ს. ანუ a გამრავლებული b-ზე უდრის მინუს b გამრავლებული a-ზე. ამიტომ ამას ქვია ანტიკომუტაციურობა. ესე იგი ab არ უდრის b-ას, მაგრამ ab უდრის მინუს b-ას. და მეორე ab გამრავლებული c-ზე პლუს bc გამრავლებული a-ზე პლუს ca გამრავლებული b-ზე უდრის 0-ს.
აი მას ქვია ცნობილი მათემატიკოსის იაკობის პატივსაცემად იაკობის იგივეობა. ვექტორული ნამრავლის განმარტების ძალით ანტიკომუტაციურობა ცხადია. აი კიდევ ესეც ვისაც არ ახსოვს ჩვენ ამას სემინარზე განვიხილავთ. რაც შეეხება იაკობის იგივეობის შემოწმებას, ჩვენ მას შევამოწმებთ 8-5 მაგალითში. ახლა მოდით ამოვხსნათ ერთი ამოცანა. ვთქვათ, x-ი რაღაც სიმრავლეა და 2 ხარისხად x-ი არის მისი ყველა ქვესიმრავლის სიმრავლე. უფრო ზუსტად რომ ვთქვათ, აი ამ სიმბოლოთი ჩვენ აღვნიშნავთ x სიმრავლის ყველა ქვესიმრავლეთა სიმრავლეს. ამას თავისი ისტორია აქვს, რატომ აღინიშნება ესე? საქმე იმაშია, რომ თუ ჩვენ გვაქვს სასრული სიმრავლე, რომელიც შეიცავს n ცალ ელემენტს, მაშინ მტკიცდება, რომ მას აქვს 2 ხარისხად n ქვესიმრავლე. 2 ხარისხად n ცალი ქვესიმრავლე. და აი აქედან მოდის ეს აღნიშვნა უკვე ნებისმიერი სიმრავლისათვის, არა მარტო სასრულისთვის. დაამტკიცეთ, რომ 2 ხარისხად x-ი არის რგოლი სიმეტრიული სხვაობის ოპერაციის მიმართ. აი რა არის სიმეტრიული სხვაობა? ეს არის გაერთიანება m-ისა და n-ის სხვაობისა და შეცდომა უნდა იყოს m-ისა და n-ის სხვაობა და აქ უნდა იყოს n-ისა და m-ის სხვაობა. აი საიდანაც მე ფორმულებს ვიწერდი, იქ იყო შეცდომა. ესე იგი აქ ესეთი რაღაცა უნდა იყოს. m-ისა და n-ის სხვაობის გაერთიანება n-ისა და m-ის სხვაობასთან. და ესე იგი პირველი ოპერაცია, როგორც ჩვენ ვთქვით, არის სიმეტრიული სხვაობა და მეორე ოპერაცია არის თანაკვეთა. ესე იგი სიმეტრიული სხვაობა ჩვენთან შეასრულებს შეკრების როლს და თანაკვეთა შეასრულებს გამრავლების როლს. აი დავამტკიცოთ, რომ ეს რგოლი არის კომუტაციური და ასოციაციური. ესეც ცხადია იქნება სავარჯიშო. ერთეულიანი რგოლის ელემენტს ახარისხად -1 ჰქვია a ელემენტის მოპირდაპირე თუ a გამრავლებული a-1-ზე უდრის a-1 გამრავლებული a-ზე უდრის 1-ს. ესე იგი ახლა შემოგვაქვს ჩვენ მოპირდაპირის ცნება, რომელიც ცხადია ჩვენ ვიცით ეს ცნება ნამდვილ რიცხვებში და კიდევ რაციონალურ რიცხვებშიც. ნუ კომუტაციურ შემთხვევაში საკმარისია მოვითხოვოთ, რომ a-1 უდრის 1-ს, იმიტომ რომ კომუტაციურობის გამო მაშინ მეორე თვისება აი აქედან გამოდის. ისევე როგორც მულტიპლიკაციური აბელური ჯგუფის შემთხვევაში, მტკიცდება, რომ ერთეულიან ასოციაციურ რგოლში არც ერთ ელემენტს არ შეიძლება ჰქონდეს ორი განსხვავებული შებრუნებული ელემენტი, მაგრამ შეიძლება არც ერთი არ ჰქონდეს. ელემენტს, რომელსაც აქვს შებრუნებული, ეწოდება შებრუნებადი. განმარტება 2. აი ხა ჩვენ შემოგვაქვს რგოლის შემდეგ ველის ცნება. ველი ეწოდება კომუტაციურ ასოციაციურ რგოლს ერთეულით, რომელშიც ყველა არანულოვანი ელემენტი შებრუნებადია. ესე იგი, თუ ყველა არანულოვანი ელემენტი შებრუნებადია, ამავე დროს ველი არის კომუტაციური ასოციაციური ერთეულით, მაშინ ასეთ რგოლს ჰქვია ველი. შენიშვნა მესამე. რგოლი, რომელიც მარტო ნულისაგან შედგება, ველად არ ითვლება. ახლა ველის მაგალითები. ველის მაგალითებია რაციონალურ რიცხვთა ველი q და ნამდვილი რიცხვთა ველი r. მთელი რიცხვები z რგოლი, აი z რგოლი ველი არ არის, რადგან მასში შებრუნებადია მარტო +1 და -1. დანარჩენი არც ერთი მთელი რიცხვი არ არის შებრუნებადი. ამოცანა 2.
დაამტკიცეთ, რომ არსებობს ველი, რომელიც ორი ელემენტისაგან შედგება. ნუ რახან ველი შედგება ორი ელემენტისაგან, ჩვენ ხო ვიცით, რომ ველი უნდა აუცილებლად შეიცავდეს ნულს და აუცილებლად შეიცავდეს ერთიანს, ერთეულს, ხო? ამიტომ ესე იგი, ჩვენი ველის ელემენტები უკვე ვიცით რა უნდა იყოს, 0 და 1. გჭირდება მხოლოდ გამრავლების ტაბულის მოგონება. აბა გააკეთეთ ეს დამოუკიდებლად. ნებისმიერ ველს აქვს შემდეგი მნიშვნელოვანი თვისება. თუ AB უდრის ნულს, მაშინ აქედან გამოდის, რომ ან A უდრის ნულს, ან B უდრის ნულს. მართლაც თუ A არ უდრის ნულს, მაშინ A-ს აქვს მოპირდაპირი ელემენტი A-1 და გავამრავლებთ რა AB უდრის 0 ტოლობის ორივე მხარეს A-1-ზე, მივიღებთ რომ B უდრის ნულს. მართლაც ამას რომ გავამრავლებთ A-1-ზე, აქ გვექნება A-1 A უდრის 1-ს, 1 გამრავლებული B-ზე იქნება B. ესე იგი ამ ტოლობის მარცხენა მხარის A-1-ზე გამრავლებით მივიღებთ B-ს. თუ მარჯვენა მხარესაც გავამრავლებთ A-1-ზე, მივიღებთ რა? ნებისმიერი რიცხვი გამრავლებული 0-ზე, ნებისმიერი ელემენტი გამრავლებული 0-ზე არის 0 და აქ მივიღებთ 0-ს. გამოვა რომ B უდრის 0-ს. არსებობენ სხვა რგოლებიც, რომლებსაც აქვთ იგივე თვისება, რაც თვისებაც აქვთ, ესე იგი ველის ელემენტებს. აი მაგალითად, ავიღოთ რგოლი Z. Z-ში ცხადია რომ თუ ორი რიცხვია გვაქვს და მათი ნამრავლი 0-ია, მაშინ ერთ-ერთი მათგანი მაინც 0 უნდა იყოს. აი ასეთ რგოლებს, რომლებიც აკმაყოფილებენ ანალოგიურ თვისებას, ჰქვიათ უნულ გამყოფო რგოლები. ესე იგი რგოლს ჰქვია უნულ გამყოფო, თუ AB უდრის 0-დან გამომდინარეობს, რომ ან A უდრის 0-ს, ან B უდრის 0-ს. უნულ გამყოფო რგოლებში შესაძლებელია შეკვეცა. ესე იგი, თუ AC უდრის BC-ს, ან CA უდრის CB-ს და C არ უდრის 0-ს, მაშინ A უდრის B-ს. ესე იგი შეიძლება შევკვეცოთ. მართლაც, თუ AC უდრის BC-ს, მაშინ გადავიტანოთ BC მარცხენა მხარეს, გვექნება რომ AC - BC უდრის 0-ს, გავიტანოთ ფრჩხილებს გარეთ C, იქნება A-B გამრავლებული C-ზე უდრის 0-ს. ჩვენ ვიცით რომ თუ ორი რიცხვის ნამრავლი 0-ია, ერთ-ერთი მათგანის მაინც 0 უნდა იყოს. პირობის თანახმად C არ უდრის 0-ს, მაშინ გამოდის რომ A-B უდრის 0-ს, ესე იგი A უდრის B-ს. მოვიყვანოთ მაგალითი ისეთი კომუტაციური, ასოციაციური რგოლისა, რომელსაც აქვს 0-ის გამყოფები. აი ასეთი მაგალითი მოვიყვანოთ. რიცხვითი ღერძის x ქვესიმრავლეზე განსაზღვრული ფუნქციების რგოლს აქვს 0-ის გამყოფები, თუ კი x-ი შეიცავს 1 წერტილზე მეტს. მართლაც, x-ი გავყოთ ორ არაცარიელ ქვესიმრავლეებად, x1 და x2. და დავუშვათ. ესე იგი, პირველი ფუნქცია f(x) ფუნქცია და განმარტოთ. f(x) უდრის ერთიანს, თუ x-ი შედის x-ში, ნულიანს, თუ x-ი არ შედის x-ში. ნუ კერძოდ, f1x უდრის 1, თუ x-ი შედის x1-ში, 0-ს, თუ x-ი შედის x2-ში. f2 ფუნქცია პირიქით. 1-ს უდრის x2 სიმრავლეზე და 0-ს უდრის x1 სიმრავლეზე. ნუ ცხადია რომ არც ერთი ფუნქცია 0-ს არ უდრის, მაგრამ თუ გადავამრავლებთ, მათი ნამრავლი 0-ია, იმიტომ რომ სადაც ეს ფუნქცია 0 არ არის, ეს ფუნქცია იქნება 0-დან ნამრავლი 0-ს მოგცემს და პირიქით, სადაც ეს არ არის 0, ეს ფუნქცია იქნება 0-დან ნამრავლი მოგცემს 0-ს. ესე იგი, აი ეს შემთხვევა არის 0-ის გამყოფიანი რგოლის მაგალითი. ველში 0-ის გამყოფების არარსებობა ნიშნავს, რომ ორი არანულოვანი ელემენტის ნამრავლი ისევ არანულოვანი ელემენტია.
ველის არანულოვანი ელემენტები გამრავლების მიმართ შეადგენენ აბელურ ჯგუფს. მას ჰქვია კ-ველის მულტიპლიკაციური ჯგუფი და კ-ვარსკვლავიანით აღინიშნება. აი აქ ვარსკვლავიანი ფიფკი უნდა იყოს. ესე იგი კ-ვარსკვლავიანი არის კ-ველს გამოკლებული 0. და ეს კ-ველს გამოკლებული 0 უკვე გამრავლების მიმართ არის აბელური ჯგუფი.